დღეს გიორგი ანწუხელიძის დაბადების დღეა, ოჯახის წევრებმა და თანამებრძოლებმა, ქართველი გმირი, მუხათგვერდის, ძმათა, სასაფლაოზე გაიხსენეს. Ამ თარიღისთვის ვერ მოიცალა ვერც ერთმა სახელმწიფო მაღალჩინოსანმა. Ყოველ შემთხვევაში ფორმულას კამერა ისინი ვერ დააფიქსირა სასაფლაოზე. დღეს რუსეთ-საქართველოს ომის გმირს 39 წელი შეუსრულდებოდა. ლიზა ციციშვილი განაგრძობს საუბარს ეთერში. დღეს გიორგი ანწუხელიძის დაბადების დღეა, ეროვნული გმირის, ჩვენი თანამედროვეობის გმირის, რომელიც 2008 წელს შეეწირა თავისუფლებას, თავისუფლებისთვის ბრძოლას და გმირულად დაეცა მტერთან ბრძოლაში. ცნობილია, რომ 2008 წლის ნოემბრამდე მის შესახებ ცნობები ოჯახისთვის და თანამებრძოლებისთვის არ იყო ცნობილი. შემდეგ გამოქვეყნდა ძალიან მძიმე კადრები, სადაც ასახულია, როგორ აიძულებენ 23 წლის გიორგი ანწუხელიძეს რუსები მტრები ფეხით შედგეს საკუთარი ქვეყნის დროშას და შეურაცხყოფა მიაყენოს ქვეყნის მთავარსარდალს, რაზეც მებრძოლი გიორგი ანწუხელიძე უარს ამბობს და ასე ეცემა გმირულად ბრძოლაში. 18 აგვისტო არის მისი დაბადების დღე, ის 23 წლის დაეცა ბრძოლაში, დღეს კი 19 წლის გახდებოდა. ამ დღეს ყოველთვის მის საფლავთან იკრიბებიან მისი თანამებრძოლები და მისი ოჯახის წევრები და მიაგებენ პატივს მის გმირულ ბრძოლას და მის სახელს. გიორგი ანწუხელიძის სახელი უკავშირდება თავისუფლებისთვის ბრძოლას, უთანასწორო ბრძოლას რუსეთთან და სწორედ ის ხდება ბოლო 15 წელია 2008 წლის მოვლენების შემდეგ ერთგვარი სიმბოლო თავისუფლებისა, გმირობისა და მამაცობისა სხვა თანამებრძოლებისთვის, მომავალი სამხედროებისთვის და მთელი ქართული საზოგადოებისთვის. დღეს ჩვენ ჩავწერეთ ინტერვიუები და ვეცადე დამესვე ისეთი შეკითხვები, სადაც უფრო მეტი იქნებოდა ემოცია და იმაზე ლაპარაკი, როგორი იყო გიორგი ანწუხელიძე, ან ვინ გაზარდა ასეთი და ვთქვათ, რა მთავარი და მძაფრი მოგონებები დარჩათ მის თანამებრძოლებსა და ოჯახის წევრებს გიორგი ანწუხელიძეზე, რომელიც, როგორც გითხარით, დღეს 39 წლის შესრულდა. ნუგაში, ნუ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩემი შვილები და ისევ და ისევ გიორგის სახელი, რომელიც ყოველთვის ახსოვს ქართველებს და ყოველთვის ჟღერს მისი სახელი და ყოველთვის მესმის, როგორ საუბრობენ გიორგიზე. სულ ორი დაბადების დღე მოგვიწია, კი, ერთად გიორგის დაბადების დღე, ყოველთვის უყვარდა თავის დაბადების დღე და ყოველთვის იხდიდა ხოლმე დაბადების დღეს თავის მეგობრებთან ერთად, რა თქმა უნდა. ნუ ეს წითელი ვარდები ხო ყოველთვის მოქონდა ხოლმე და თქვენც იმიტომ მოუტანეთ წითელი ვარდები დღეს, ეს ტრადიცია? ვუტანე, მინდოდა 39 ვარდი, მაგრამ ვიფიქრე მომავალ წელს 40 ვარდს მოუტან. არ ვიცი, ესე მოხდა, რომ ეხლა მე მომაქვს მასთან ეს წითელი ვარდები. ჩვენი ნუგეში ყოველთვის არის და იქნება მისი სახელი, მისი ვაჟკაცობა და ბავშვობიდანვე იყო ასეთი, როგორიც არის, კი, ბავშვობიდანვე იყო. არ იყო მოულოდნელი მისი ასეთი გმირობა? არა, ნამდვილად არავისთვის არ იყო. ვინც გიორგის ვიცნობდით და ვიცოდით, გიორგი ყველას დარწმუნებული იყო, რომ გიორგი ამას გააკეთებდა, რაც გააკეთა. ვინ ასწავლა სამშობლოს სიყვარული? მშობლებმა, სკოლამ, აღმზრდელებმა, თვითონ ალბათ. ინდივიდუალურად უნდა იყო ადამიანი, რომ გიყვარდეს სამშობლო. რაგან ცდა იყოთ თანამედროვე გმირის, გიორგი ანწუხელიძის და? ბედნიერებაც არის და ამავე დროს დიდი ტკივილი და ტანჯვაა ჩვენთვის ყველა ის დღე და ის წამი, როდესაც გიორგის ვიხსენებთ. აი, როგორ მიულოცავდი გიორგის, ცოცხალი რო იყოს? არ ვიცი, აა, მიულოცავდი და ალბათ ერთად გავატარებდით მის დაბადების დღეს და გულში ჩაიკრავდი, ესე მგონია. ამა ჩემს დაბადების დღეა და ამოვედით მასთან. ჩვენ გარდა ასევე აქ არიან მისი თანამებრძოლები და რიგითი ჯარისკაცები, რომლებმაც პატივი მიაგეს მის ხსოვნას და ეს ჩემთვის ძალიან საამაყოა. 6 წელი მსახურობდა ჯარში, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მისი სახელი არის უკვდავყოფილი ქართული საზოგადოების მხრიდან და ასევე შეიარაღებული ძალების მხრიდანაც და ის არის ერთგვარი სიმბოლო თავისუფლებისა. ეს ომი არ დასრულებულა, საქართველოს ტერიტორიები ისევ ოკუპირებულია და მისი სახელის სადიდებლად ალბათ ძალიან ბევრი წლის შემდეგაც გიორგი ანწუხელიძის სახელი ეხსომებათ მომავალ თაობებს და მას
ადგილზე გმირულ ამბებს მოიგონებენ უკვე მისი მომავალი თაობებიც, მისი შვილებიც და მისი შვილის თანატოლებიც და ის დარჩება ერთგვარ სიმბოლოდ გმირობისა და მამაცობისა ბრძოლაში და ომის წინახაზზე. მადლობა, ეს იყო ლიზა ციციშვილი.